არა, ერთ ქილზე ერთი ნაყინი ვიცათ, ეგ რაღაც ვთქვათ რა. პროსტა სადაა ეგეთი თამაში? დავუწევთ, რომ წყალში გადახტეს და ორ ნაყინს ვაძლევ. ესენი ვაფშე იმას თამაშობენ. იმენა Battle Royale რო იყოს. ალბათ ეს არის. კაი, ისინი ვერ გავთიშოთ ვაფშე. ზდ. ა ვაფშე თქვენ გადადით, მე რას მივაწოლებთ. გადადით და უთხარით, რომ ერთი ქილი უდრის ერთ ნაყინს. ანუ ესე ერთი კილ უდრის ერთი აის კრიმ, როგორ იწერება ხო ეს? აის კრიმ. და მერე ისე უბრალოდ ნუბი რო ვარ, ეგეც უთხარით რა. აი ესე რა, ახა. ერთი კაცი მოკლა, ხა ერთი აის კრიმ. კაი, გაიგო ერთი ქილი ერთი აის კრიმ და ალბათ. რავი, დაწერეთ ჩატში რამე. ჩვენ თანმწვეთ, ჩვენ ჩატში. ღადაო, მეტი ვერ გააკეთე, კაი, ერთ აის კრიმსაც შევუდი. კაი, რადგან სამი ქილი ქონდა ისედაც ახლა ისა. ორი ხო თავიდან ქონდა რა ვაფშე. კაი. ტყუილთან უწერთ, ესე რა, ერთი ქილი უდრის ერთი აის კრიმ. რა რეიდი, ერთი ქილი უნდა გააკეთო შენ. ანუ значит значит, ნული ლიმონი მოიხოდება, წავიდა ბრატ. ორი ლიმონი. 0.2 ქილს აკეთებს? 2.2 ქილი უნდა გააკეთოს, ორი ლიმონი რა უნდა გააკეთო? გიო დილავ, thanks for lemon man. აუ, იარა. დაიმონდი არ არის? ბრავო. ო, შევასწარეთ. კაი, იმ ხუთი ქილი გვაქვს, იმ ხუთი ქილისას გავუგზავნი რა. თუ არ მორჩინელი ჯერ. მე ვერ ვისვრი ვაფშე. კაი, არ მოკეთი, ჩემ მორჩი, შემდეგი. დახტით და დახტით. დახტომაში კი არ გაძლევ, ხტომაში კი არ გაძლევ იმას, რა ქვია. ნაყინებს. ყველა მელოდებით, მე მოკლელი არავის არ ვარ. მაშინ მე ესეთი წავიდე, ესეთი რაღაცა უწეროთ. თავი მოიკალე და ორ ნაყინს გაძლევთ. წყალში გადახტეს უცხარი. აი ესე. წყალში. ბიჭო, ხოლო ბიჭო. წავიდე, ყველა უწერ. წყალში გადახტი და ორ ნაყინს მიიღებ. აი ეს. წავიდე. წყალში თუ გადახტები ორ ნაყინს, ყველამ დაუწეროთ, რომ წყალში გადახტეს და ორ ნაყინს ვაძლევ. რა შართა მადლობა ლიმონი. დაუწეროთ, რომ წყალში გადახტეს და ორ ნაყინს ვაძლევ. წყალში გადახტი ბიჭო, ხუთ ნაყინს ვაძლევ. ერთი ხელის გამო ხო არ მიხარები, ერთხელ დაამთავრებ და მორჩა ხუთი ნაყინი შენია. სად წყალში გადახტე ბიჭო? წყალში გადახტიო. რა აზრი აქვს მათ გადახტომას მერე? მუღამი? მაგ წყალში არა, იმენა მაპის გარეთ. მაღლიდან გადახტე? მაპის გარეთ გადი წყალში, რომ მოკლდი მთლიანად. წავიდა. ბალეშიკობ. ბიჭებო, ბალეშიკობთ მე აქედან რა, სულით გულით. Not nice, მადლობა ფილმს. ოკეი, ხუთს ნაყინს ხოდავს, კაი. კი, ვახო ვიცი. აი ისი რა ბრენ რა. დაგემართა მხილანი ჯიფი ხარ. ეცი მოკოდა უკვე? აი ის მაჩვენო კოდები ბოლომდე. რა შვებით თქვენ? ბარათი, იქნებ ბარათს აიღებენ მე. არა, შანსი არ არის, ხო? კაი, მოგატყუე დაუწერო. ცოტა ხანი მოგატყუე დაუწერო. მოგატყუე. ოპა! გავუსვამეთ მოგატყუე. ისეს ფიქრობს. რა მომატყუეთ, რომ დამთავრებული ქონდა თუ აი ეს მიზაგრინატებს? მე ხო ვაფშე იმის ის თქვენ გამო მას აქენი მოვიკალე თავი ხალხო. იმ პონტში რომ რამდენი კაცი ხართ, 20 კაცი მთხოვდა და ისე ხო მითხარით რომ გავიდაო და ასე რომ ე არ ჩაიშალა რა. ნომრად რომ ეტოპე ამას შეწო კარგად დები დამეძახე მეტოფე შენ ნაირებს შუქში ვესვრი. ვახო ზუსტად სწორია შენ ტექსტი ძმა. მადლობა ლაშქიბიშვილი აისკრიმისთვის ჯიგარი ხარ. დავდონატოთ ამას და წავედით დავიწყოთ ის. ჯერ ისე ვის თამაშობთ ბათელ როიალი მე. აჰა ერთ ნაყინი ლიმონი. აჰა ხო. მაშინ მთელი სტრიმი ამასთან ავიყო. კი. კაი 50 იყობ ახლა ის ხო არ არის? 50-ად ერთ მანქანას იყიდით, მეტი რა თუნდა. სათამაშო მანქანაზე მაქვს საუბარი, პლასმასების და ითამაშებს ხოლმე, დააჯახებს ერთმანეთს და ბუხებს როგორ გააკეთებს არ ვიცი, მაგრამ დაჯახებას გააკეთებს, მარტივია. ბუხებიც შესაძლებელია. 50 ლიმონის, ანუ 5 აისკრიმისთვის. Yeah boy. კაი.